ჩვენ დაბრუნდით მეგობრებო, როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარი გახლავთ სალომე ასათიანი, გახლავთ რადიო თავისუფლების ჟურნალისტი და რატომ მოვიწვიეთ ახლა კიდევ ერთხელ გავაკეთეთ სტუმრობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოკლედ რადიო თავისუფლება და საზოგადოებრივი მაუწყებელი იწყებს ერთობლივ პროექტს, ეს თორსტი მეორე პროექტია წითელი ზონის შემდეგ, ხო? სოფლოტი არა ერთობლივი პროექტია, რომელიც ძალიან მალე გავა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში და გადაცემოს კი ინტერვიუ. სათაურიდან გამომდინარე, აღარ არის საჭირო, ეს არის ეს იქნება ინტერვიუ. გითხარი უფრო კონკრეტულად თქვა, რა ფორმატის გადაცემა იქნება და აი რა თემატურად საით მივდივართ. კი ბატონო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ეს გახლავთ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე ერთობლივი პროექტი, პირველი ჩვენი ვეტერანი პროექტი, ჩვენი საამაყო პროექტი, წითელი ზონა უკვე რამდენი წელია გადის ეთერში და ახლა ვიწყებთ ამ ახალ ფორმატს, რომელსაც ძალიან სადად და გასაგებად დავარქვით ინტერვიუ და ჟანრულადაც გასაგებია, რომ ეს გადაცემა წარმოადგენს ინტერვიუს. მაგრამ უჩვეულო ფორმატი აქვს. ფორმატი აქვს უჩვეულო ტექნიკური მხარეა, უჩვეულო ჩვენი სათავო ოფისი რადიო თავისუფლების არის პრაღაში და მე ვარ სწორედ პრაღის ბიუროს სათავო ოფისის კორესპონდენტი, იქ მუშაობ უკვე ბევრი წელია და ეს იქნება ტელეხიდი პრაღა თბილისი. სტუმრები იქნებიან ჩვენ თბილისის ბიუროში, რადიო თავისუფლების თბილისის ბიუროში და მე მათ გავესაუბრები რადიო თავისუფლების პრაღის სტუდიიდან, ასე ვთქვი, ტელეხიდის ფორმატი აქვს მას. თუ არის განსაზღვრული რა თემებს მოიცავს ეს ინტერვიუები, რა სფეროების წარმომადგენლებს მოიცავს გადაცემაში? ეს იქნება უწინარესად პოლიტიკური ინტერვიუ, ოღონ პოლიტიკა ჩვენ გვესმის ძალიან ფართო გაგებით. თავარი რესპონდენტები ამ გადაცემის იქნებიან ის პირები, რომლებიც პირდაპირ გავლენას ახდენენ ჩვენს პოლიტიკურ და სოციალურ ცხოვრებაზე და ანგარიშვალდებულები არიან ჩვენს წინაშე. ახლა როგორც იდეალი ამ გადაცემის უფრო მეტად რომ მიხვდეთ რას ამ გვექნება საქმე, BBC-ის პროექტის ნობილი ჰარტოკი, ახლა ისე არ მინდა გამიგოთ, რომ ჩვენ ესეთი პრეტენზიით შემოვარდებით ქართულ ბაზარზე და ვიტყვით, რომ ეს ჰარტოკია, ის მართლაც იდეალია ინტერვიუსი, სერიოზული ჩაღრმავებული ინტერვიუსი და იმ მისიისა, რომელიც პრინციპში ჟურნალისტმა არამხოლოდ კარგი იქნება, რომ შეასრულოს, არამედ მას ევალება კიდევაც, რომ შეასრულოს პოლიტიკოსებს, იმ პირებს, რომლებიც პასუხს აგებენ ჩვენს წინაშე, დაუსვას ჩაღრმავებული, სიღრმისეული შეკითხვები და ამ ფორმით ამომრჩეველს, მოქალაქეებს დაეხმაროს იმაში, რომ მათ ნახონ, გაიგონ, რამდენად კარგად ართმევს თავს პოლიტიკოსი მასზე დაკისრებულ მისიას, რამდენად კომპეტენტურია ის, რამდენად სიმართლეს ამბობს და ასე შემდეგ. აი ეს იქნება ჩვენი, ესე ვთქვა, მისია და მიზანი ამ გადაცემისა. კვირაში ერთხელ იქნება, ხო? დიახ, კვირაში ერთხელ იქნება ხუთშაბათობით. ხუთშაბათობით, ქრონომეტრაჟია? ქრონომეტრაჟი აქვს 26 წუთი. 26 წუთი, ანუ 26 წუთში ერთი სტუმარი. ერთი სტუმარი. თემის შერჩევას დაუბრუნდები ისევ, ხო? ანუ კვირაში ერთხელ იქნება, ალბათ კვირის მანძილზე დაგროვილი ამბებიდან აირჩევა, ხო, ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური, ხო? ამ თემის არჩევაში იღებს თუ არა თქვა საზოგადოება მონაწილეობას, ანუ ინტერნეტი რამდენად არის ამ პლატფორმაში შემოყვანილი ამ გადაცემაში და მონაწილეობა? ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ის იქნება მართლაც ინტერაქტიური. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი აუდიტორია დაინტერესდება ამ პროექტით და შესაბამისად იაქტიურებს. თემის შერჩევა კი ეს იქნება, ვთქვათ, აქტუალურ საკითხებთან მიბმული გადაცემა, თუმცა არა ყოველთვის. ხანდახან ჩვენ გვინდა, რომ ასევე ამ გადაცემის სტუმრები იყვნენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, რომლებთანაც ასევე ჩვენ არ მოგვისმენია მართლა ჩაღრმავებული ინტერვიუები და დაუშვათ იგივე თავიან საქმიანობაზე, თავიან მოღვაწეობაზე სერიოზული რეფლექსია და ხანდახან ასევე გვეყოლება კულტურის წარმომადგენლებიც, ოღონდ ბალეტზე და თეატრზე არ ვისაუბრებ, ცხადია, ვისაუბრებთ ისევ საზოგადოებრივ და პოლიტიკურ პროცესებზე. ჩვენ ასევე გვინდა, რომ ეს გადაცემა გამოეხმაუროს მწვავე თემებს, ხშირად კამათ ის საგნად ქცეულ თემებს, ისეთებს როგორიც არის რელიგია, ადამიანის უფლებები, ქალების უფლებები, უმცირესობათა უფლებები, ვინაიდან ჩვენ ვთვლით და ეს ასეც არის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის, ისევე როგორც რადიო თავისუფლების მისია ის, რომ ხელი შეუწყოს ადამიანის უფლებების დაცვას ქვეყანაში და დემოკრატიული პროცესების განვითარებას. რა თქმა უნდა, ეს ვალდებულებაც არის საზოგადოებრივი მაუწყებლის, ყველა სფერო მოიცვას, წახნაგებს როგორც. სალომე, ესთი
კითხვა გამიჩნდა, ანუ საუბრობთ საზოგადოების ჩართულობაზე. ჩვენ მაგალითად კომუნიკატორში გვაქვს ესეთი საკომუნიკაციო საშუალება, community Facebook group-ი, ესეთი უფრო ახალგაზრდული პოპულარული სოციალური ქსელის მოხმარების ის არის, ხო, ჯგუფი. თქვენ შემთხვევაში თუ ექნება მაყურებელს პირადად ან დარეკვის, ან ჩართვის შესაძლებლობა გადაცემაში, აი რა ფორმით უნდა ელოდოს მაყურებელს მონაწილეობას? არა, გადაცემის მსვლელობაში მას არ ექნება ტექნიკური სირთულეებიდან გამომდინარე, ვინაიდან პრაღაში ვარმე, სტუმარი თბილისში ამას ვიცეთ. ეს გადაცემა არ ექნება ასევე ტექნიკური მოსაზრებებიდან გამომდინარე. ინარე ჩვენ პირდაპირ ეთერი გვინდოდა, მაგრამ ეს უკვე ძალიან დიდ საფრთხეებთან არის დაკავშირებული, თქო რაღაც ტექნიკურ სირთულეებთან. გადაცემა ჩაიწერება, როგორც პირდაპირ ეთერი, ის არ დამონტაჟდება, იქ არაფერი არ შეიცვლება. თავიდან ბოლომდე ჩავწერთ, ოღონდ ეთერში გავა რამდენიმე საათის შემდეგ. ანუ შესაბამისად პირდაპირ გადაცემაში მაყურებელი ვერ მიიღებს მონაწილეობას, მაგრამ სხვადასხვა სოციალური ქსელებით, ანუ მე ბლოგების წერის გამოცდილებაც მაქვს, იქაც აქტიურობს ხოლმე ხანდახან ჩვენი მკითხველი და ჩვენ მართლაც იმედი გვაქვს, რომ მართლა გამოვეხმაურებით ძალიან ბევრ თემას, რომელიც საზოგადოებას აწუხებს და რომელზეც პრინციპში დღევანდელი პოლიტიკურ პროცესებს უნდა დავაკვირდეთ, თუმცა აი უშუალოდ დღევანდელს, ის რაც მოხდა რამდენიმე საათის წინ, ჩვენ ცხოვრობთ რაღაც სრულიად არანორმალურ პოლიტიკურ განზომილებაში, ხო? აი არჩევნები ახლოვდება და ისევ რაღაც საოცარ თემებზე ვლაბარაკობთ, ვარჩევთ იქ წამების კადრებს, ცოცხი როგორ იყო, ეხა დღეს საერთოდ რა შეთქმული საიდუმლო ფარული ჩანაწერების თემა ისევ აქტუალურია, შეთქმულები ამ დროს ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან ბევრი თემა არჩევა ანგარიშების მექანიზმები არ არსებობს, შეიძლება ითქვას, ხო, ფაქტიურად ამ ნიშას ავსებთ თქვენ, იმიტომ რომ არ აქვს ბევრ ადამიანს. ვეცდები. აი ჩვენ ქვეყანაში დღემდე ამას ხშირად ვამბობ ხოლმე და არ მომბეზრება ამ ფაქტის გამეორება, ამ მონაცემის უპროსწორად სტატისტიკური 1,600,000 ადამიანი ჩვენი თანამოქალაქე ჩვენს ქვეყანაში ითხოვს სოციალურ შემწეობას, ანუ თვლის, რომ ის ცხოვრობს სიღარიბის ზღვარს მიღმა. ეს არის კატასტროფული მაჩვენებელი, არა მხოლოდ ეკონომიკური თვალსაზრისით, ეს ნიშნავს, რომ ამდენ თითქმის ნახევარი გამოთიშულია საერთოდ პოლიტიკურ ცხოვრებას, იმიტომ რომ ადამიანს, რომელსაც გადარჩენის პრობლემა აქვს, პურის ფული, როგორი შევას ამაზე ფიქროს, მას უბრალოდ სივრცე არჩება და დრო არჩება საიმისოდ, რომ ჩაერთოს პოლიტიკურ და სოციალურ ცხოვრებაში და შესაბამისად დემოკრატიზაციაზე ლაპარაკი ძალიან უხერხული და ამდენი რაოდენობა 1,600,000 თვლის, რომ ამდენს არ ეძლევა, ცხადია, ამის გაცილებით ნაკლები რაოდენობა იღებს ამ შემწეობას, მაგრამ ამდენი თვლის, რომ და ეს შემწეობას მოგეხსენებათ გადარჩენისთვის, ხო, აი ასოციალარია გადარჩენისთვის აუცილებელ თანხად მიჩნეული სტატისტიკის ცენტრის მიერ ზასრული მამაკაცისთვის და დახმარება არის 60-50 და 40 ლარი. ანუ რეალურად ძალიან მძიმეა. არა მხოლოდ ეს იქ არის, რომელთა უფლებები არის უამრავი პრობლემა, რაზეც ჩვენ ვეცდებით, რომ ამ გადაცემით არ მივცეთ პოლიტიკოსებს იმის საშუალება, არც ერთი ძალიდან, მართველი ძალა იქნება ეს თუ ნებისმიერი ოპოზიციური ძალა, რომ მოგვტაცოს პოლიტიკური პროცესი. რამდენად შეძლებთ ამას კვირაში ერთი გადაცემით ეს და ყველაფერს გავაკეთებთ საამისოდ და ნუ ნახოთ რა იქნება. მუდა ეს ამბავი უნდა მოუყვე, როდესაც კომუნიკატორი იწყებოდა, ანონსდებოდა, რომ აი დაიწყება კომუნიკატორი, Facebook-ზე გავრცელდა ეს ინფორმაცია შეცვლილი დროით, ანუ წინა სეზონზე სხვა დროს იყო, ეხა 12-ზე გადმოვიდა და ეს სოციალური ნაწილი მოშორდა, გადავიდა რეალურ სივრცეში გადაინაცვლა. და ამან გამოიწვია ძალიან ბევრი მომხმარებლის კომენტარებიდან დავასკვენი აღშფოთება, რომ აი და ამ თქვენ პროცესებს, როცა რამოდენიმე გადაცემის გაჩერებაზე იყო საუბარი, აი საზოგადოებრივ მაუწყებელზეც მოაშთეს თავისუფლების სიტყვა საფრთხეშია და შეგვიძლია თქვა თამამად თქვა, რომ გავაქარწმებთ ამ გადაცემით აი ამ შიშებს. იცით, ეს ასპექტი ის ის რაც მქონდა ამაზე საუბარი. მე არ მინდა, ჩვენ არ გვინდა, რომ ეს გადაცემა იყოს და ასე არც იქნება, დარწმუნებული ვარ, რაღაც არგუმენტი საიმისოდ, რომ თქვა, რომ მედიაში ყველაფერი წესრიგშია, ვინაიდან. ხო, არა, რა თქმა უნდა. არ არის ეს ასე, არ საზოგადოებრივ არ გულისხმობ, მხოლოდ გულისხმობ მთლიანად მედია სივრცეს. ახლა ჩვენ მიჩვეულები ვართ წინა წლებიდან გამომდინარე რაღაც ძალიან რადიკალურ და ექსტრემისტულ და ძალისმიერ მეთოდებს, შევარდნებს, მსგავს აღარ გავიხსენებ, იმას ვადარებთ და შესაბამისად ეს რბილი მეთოდები ისე პრობლემურად შეიძლება აღარ გვეჩვენებოდეს, მაგრამ არ არის მედიაში ყველაფერი იდეალურად, რასაკვირველია, დღევანდელი პროცესების იგივე სასამართლო პროცესი, რომელიც მიმდინარეობს, ძალიან ბევრს ეჭს აჩენს და ბევრს უჩდება ეს ეჭები და ყველაფერს უნდა ჩვენ მივაქციოთ ყურადღება, მაგრამ კი
ვეცდებით ჩვენ, რომ ამ გადაცემით მართლა შევასრულოთ ის მისია, რომელიც ჩვენს, ისე ვთქვათ, როგორც პარტნიორებს გვეკისრება, რადიო თავისუფლებას და საზოგადოებრივ მაუწყებელს, და ის, რაც ზოგადად ჩვენ მიგვაჩნია, არის ჟურნალისტის, კიდევ ვიმეორებ, მოვალეობა. არა ის, რომ კარგი ჟურნალისტია და სიღრმისეულ კითხვებს სვავს და რაღაცა პოლიტიკოსებს ცდილობს, რომ ისინი უხერხულ მდგომარეობას, მძიმე მდგომარეობას ჩააყენოს და არ მისცეს მას საშუალება, რომ რაღაც პლატფორმა შეუქმნას, რომ თავი აქონ დაუმსახურებლად. არამედ ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის უბრალოდ ყველაზე მნიშვნელოვანი მოვალეობა ჟურნალისტის. ჟურნალისტი შუამავალი პოლიტიკოსებს და საზოგადოებას შორის, რომ საზოგადოებამ იცოდეს, ვისთან აქვს საქმე. ნახოთ რა იქნება. წარმატებებს გისურვებ, ხო? წესით, იმედი გვაქვს, რომ ნოემბრის ბოლოდან უკვე გავა ეთერში. წარმატებებს გისურვებ და პირველი მაყურებელი ჩემი სახით გყავს. ძალიან დიდი მადლობა მოწერის. უერთდები ახლა საოცრებლად და მე შევახსენებ მაყურებელს, რომ სტუმრად გახლდათ სალომე ასათიანი, რადიო თავისუფლების ჟურნალისტი, რომელიც ძალიან მარტო საზოგადოებრივ მაუწყებელზე დაიწყებს გადაცემის კეთებას, რომელსაც ჰქვია ინტერვიუ.